ერთნაირია. ოკეი. როგორც ჩანს, როგორ ისმის, აღარ გამომივიდა. სპეციალო სპეციფექტების დადება და ოკეი, დაი ასე იყოს. გამარჯობა ნინო, გამარჯობა, გამარჯობა ყველას მოგესალმებით. წეღან მქონდა ჩართვა ბიზნეს კოუჩინგის შემსწავლელი კურსის შესახებ. გუშინ გქონდა ჩართვა ცხოვრების მისიის შესახებ. კარგად ჩანს და კარგად ისმისო. დიდი მადლობა, მოგესალმებით ყველას. დიდი ხანია ასე სპეციალურად არ მქონია ლაივ ჩართვა. ლამაზი ხარო, მადლობა, ცდილობ. მადლობა, კარგად ისმის, მშვენიერი, მშვენიერი. აბა, ჩემოკარგებო, გუშინდელი ვიდეო, გუშინდელი ლაივი, ცხოვრების მისიის აღმოჩენის შესახებ. ვინ ნახეთ, ვინ უყურა, მოდი პლუსები ჩატში. მოგესალმები ნანა, მადლობა. ვინც ნახეთ გუშინდელი ვიდეო პლუსები ჩატში და თუ არ გინახავთ, შესაბამისად ვიდეო დევს შეგიძლიათ ჩვენი iBell აკადემიის Facebook გვერდი, რომელზეც ახლა ვიმყოფებით, ჩასკროლოთ დაბლა და ნახოთ. აჰა, თამუნამ ვნახეო. ძალიან კარგი. თამო, თუ შეძელი რომ აღმოგეჩინა შენი მისია და უყურეთ, დღეს ჩვენ ვიმუშავებთ მიზნების ფორმულირებაზე. და რა თქმა უნდა, შეგიძლიათ იმ წინა გუშინდელი ვიდეოს გარეშეც გააკეთოთ მიზნების ფორმულირება, მაგრამ გაცილებით უფრო კარგია და მნიშვნელოვანია და გაცილებით უფრო კარგ შედეგებს მიიღებთ, თუ კი თქვენი მიზნების ფორმულირებას მოახდენთ მისიიდან გამომდინარე, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, რომ ადამიანმა თავისი ცხოვრების მისია აღმოაჩინოს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე არა როგორც, რა ვიცი, რაღაცა ბიორობოტი ან ცხოველი, ხო, ჭამე, დაიძინე, გაიღვიძე, იშრომე ამ საჭმელის მოსაპოვებლად, გამრავდი, დაიძინე, გაიღვიძე, ხო? არა უბრალოდ აი ეს რაღაცა ბიოლოგიური ციკლი, არამედ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი ღრმა აზრი ეძლევა ჩვენს ცხოვრებას. საინტერესო იყო ნონიკა მწერს და შესაბამისად მიხარია, თუ კი დაგეხმარეთ თქვენი მისიის აღმოჩენაში. მე ადრე ვფიქრობდიო, თამუნა, ძალიან კარგი, თუ კი ფიქრობდით ამაზე, თამუნა. გეტყვით ჩემო ძვირფასებო, რომ ეს ლაივი, აი ეს ტრანსლაცია არის მცირე ნაწილი, დაახლოებით 9:30 საათი 20 წუთი გასტანს, ხო? არის მცირე ნაწილი, პირველი ნაწილი იმ დიდი პროგრამისა. და დღეს პირველ ნაწილს აი აქ ასე ღიად ჩავატარებ და შემდგომ უკვე დახურულ ჯგუფში გადავალთ. არის პირველი ნაწილი იმ დიდი პროგრამისა, რომელსაც ეწოდება მუდმივი ძრავა, არტ კოუჩინგი, ენერგიის უშრეტი წყარო, აი ასე დავარქვი, ხო? და კოუჩინგი, თქვენ იცით, რომ ზოგადად ემსახურება მიზნების მიღწევას და კოუჩები სწორედ ამაში გეხმარებით, ხოლო არტ კოუჩინგი, როგორც უკვე ვისაუბრე ამაზე და ალბათ უკვე იცით, ეს არის კოუჩინგისა და არტ თერაპიის შერწმა და არტი ჩვენ გვეხმარება ჩვენი ქვეცნობიერის დაპროგრამებაში. და კოუჩინგისა და არტ თერაპიის შერწმა იძლევა საოცარ შედეგებს და სწორედ ამაში მინდა რომ დაგეხმაროთ. აი ამ საოცარი შედეგების დადებაში, სწორედ ამიტომ ასეთი გარკვეულწილად სახუმარო, მაგრამ მეორეს ხრი ყველა ხუმრობაში მხოლოდ ნაწილია ხუმრობაო, ნათქვამია, ხო? სახელწოდება დავარქვი, გახდი შენი თავისთვის ოქროს თევზი, ხო? იმიტომ რომ ოქროს თევზი რა არის? ვინ არის? რა ინსტრუმენტია? ის, რომელიც გეხმარება, რომელსაც უსახელებ შენს სურვილს, შენს ოცნებას და ის ხდის რეალობას, ხო? Ну, ზღაპარში ასია. ცხოვრებაში რეალურად შენ თვითონ ადამიანი შესაძლებელია გახდე შენ თავის ოქროს თევზი და თავადვე შეუსრულო შენს თავს ყველა ოცნება, ყველა მიზანი და ყველა სურვილი, თუ კი შეძლებ,
რომ სწორად დააპროგრამო არა მხოლოდ შენი აზროვნება და ცნობიერი, არამედ ქვეცნობიერიც. და როგორც უკვე გითხარით, არტ კოუჩინგი გვეხმარება დიახ, მიზნის შერჩევა, მიზნის სწორად შერჩევა და მიზნის აი ამ მიზანზე ჩვენი ცნობიერისა და ქვეცნობიერის დაპროგრამებაში. ჩემი თხოვნა იქნება, რომ გააზიაროთ მოცემული ვიდეო, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა ნახოს, რაც შეიძლება მეტი ადამიანი ეზიაროს ამ ცოდნას, ამ ინფორმაციას, გაიგოს ამ შესაძლებლობების შესახებ და ვიცი რომ ბევრი თქვენთაგანი ის ვინც კარგახანია მოყვება, ვინც პროგრამებში ყოფილა ჩართული, მით უმეტეს აგერ ვხედავ ჩვენი სტუდენტებიც და კურსდამთავრებულებიც ესწრებიან, გამერწმუნება ყველა, რა თქმა უნდა, ეხლა როგორც ოქროს თევს უთხარი და იქ გვერდით ეგრევე სასახლე გაჩნდა, რა თქმა უნდა, ეხლა თავი არ მოიტყუოთ, არც არავის არ მოატყუებინოთ და არც მე მივცემ ჩემს თავს იმის უფლებას, რომ ასეთი სისულელე გითხრათ, მაგრამ მოდი, ну იქნება იმ წამსვე და იყოს ერთ წელიწადში. ოკეი, თუ ძალიან დიდი სახლი და დიდი სასახლე გინდა, იყოს 3 წელიწადში, 5 წელიწადში, ხო? თავარია რომ დაიწყო ნაბიჯების გადადგმა და ჩვენ ვიცით რომ ყველაზე დიდი, ყველაზე დიადი, ყველაზე მიუწვდომელი მიზანიც კი მიღწევადია, თუ კი ადამიანს შეუძლია რომ წარმოიდგინოს ის რაც უნდა, ესე იგი მას შეუძლია ამის მიღწევაც ერთის მხრივ და მეორეს მხრივ რაც სხვა ადამიანს გაუკეთებია და რისთვისაც მიუღწევია, შენც შეგიძლია რომ გააკეთო და მიაღწიო. და აი ამ ორი რწმენით, ამ ორი მოსაზრებით, ამ ორი პროგრამით შეიარაღებულები, მოდი შევუდგეთ ჩვენი მიზნების ფორმულირებას. მზად ხართ? აბა პლუსები ჩატში თუ მზად ხართ? კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ კარგი იქნება, თუ კი გუშინდელ ვიდეოს ცხოვრების მისიის შესახებ მოუსმენთ და შემდგომ იმის მიხედვით დაამუშავებთ თქვენს მიზნებს. დღეს კი მინდა, რომ აი დარიწერება, დიახ, ერთგვარი ოქროს თევზი გავხდით ჩემი ცხოვრების თქვენი აკადემიის ფარგლებში. დიდი მადლობა დარე ასეთი შეფასებისთვის. ხედავ პლუსებს. მოდი აბა, თუ კი გინდა რომ გახდე შენი თავისთვის ოქროს თევზი, როგორ არის ზოგადად ჩვენს მენტალიტეტში ეს პატრონი არ მყავს და ცუდ დროს დავიბადე და ცუდ ადგილას დავიბადე და მე რომ პატრონი მყავდეს და ასე შემდეგ და აბა ვის უთქვამს ესე მითხარით ხა? ატატა ხო? და არის იმის მოლოდინი, რომ აი ვიღაცამ უნდა მოგკიდოს ხელი, мама იქნება, ბიძა იქნება, საყვარელი თუ კიდევ ვინმე, დიდი და ძლიერი და ძლევა მოსილი და რაღაც გაგიკეთოს, ხო? ან არ ვიცი, რაღაცა ბედი უნდა გწყალობდეს, ან რა ვიცი, მილიონი მოიგო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ როდესაც შენ თვითონ ხდები შენი თავისთვის აი ოქროს თევზი და შეგიძლია სურვილების ასრულება რეალურად, არანაირ ბიძებზე, მამიდებზე და საყვარლებზე არ ხარ დამოკიდებული და გაქვს შენი თავის სიმედი და იცი რომ შენასაც მოინდომებ იმას მიაღწევ, აი ამ მდგომარეობას გისურვებ. ვის უნდა რომ გახდეს თავისი თავის ოქროს თევზი, დაწერე, მე ვარ ჩემი თავის ოქროს თევზი. დიახ, აი ქეთი პირველი იყო. არ დამენანება მადლიერების გამოხატვა თვითეული თქვენთაგანისთვისო. მადლობა დარე, მადლობა. ეხა იფიქრებენ, რომ დაქირავებული. ხო, თვის შემსხმელი ხარ, ეგრე ძალიანაც არ გვინდა. ხუმრობ, მადლობა. მოდიდესი მადლობა. დიახ, დაწერე. მე ვარ ჩემი თავის ოქროს თევზი, დაწერე, ნუ მოგერიდება. მე მინდა რომ ვიყო ჩემი თავის ოქროს თევზი. მე მithkwams, თუმცა არ მიმაჩნია ესეთი მიდგომა სწორიაო. რა თქმა უნდა. პატრონებს და დამხმარეებს და ასე შემდეგ მათ ლოდინს. მე ვარ ჩემი თავის ოქროს თევზი, ქეთი წერს, ნატალი წერს. დიახ, ხარ. აგერ ნინომ დაწერავ, ხედავ. მშვენიერ. და ესე იგი, ახლა გავაკეთოთ აი ასეთი რამ.
დაფიქრდი შეგიძლიათ თვალი დახოჭოთ და წარმოიდგინო თუ რა მდგომარეობა გინდა რომ გქონდეს ერთ წელიწადში, აი ყველაზე სასურველი, ყველაზე სასიამოვნო, ყველაზე კარგი, აი შესანიშნავი, ხო? თანაც უყურეთ, მე მინდა ახლა რომ კონტროლი და ანალიზი და კრიტიკა გამორთოთ. ეს მერე ამას გავაკეთებ აუცილებლად, ხო? მაგრამ ჯერ აი ის სურვილი შინაგანად რომ აგამღერებს, გაგაღიმებს, დაგატკბობს და ასეთ მდგომარეობას რომ მოგცემს, ხო? აი მინდა რომ წარმოიდგინოთ ეს ერთ წელიწადში რა მდგომარეობა გინდა რომ გქონდეს, რა მდგომარეობა გინდა არის შენთვის სასურველი და საუკეთესო. სამი ძირითადი მიმართულებით, ხო? ესე იგი, პირველი, ხო, აი ერთ წელიწადში, დღეს რა რიცხვია? 21. მე მინდა რომ ვიყო ჩემი თავის ოქროს თევზიო. აი ხედავ. ეს ყველაფერი აზროვნული ჩარჩოს გაფართოებას გავს. კი ბატონო, და იყოს აზროვნული ჩარჩოს გაფართოება. უზომოდ წარმატებული რომ ვიყო ნინო. დიახ. ესე იგი, უყურეთ, სამი ძირითადი მიმართულებით ჩვენი ცხოვრების სამი ძირითადი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, აი უყურეთ რაში უნდა წარმოიდგინო ეს სუპერ პუპერ ძალიან მაგარი მდგომარეობა. ხო, 1 წლის თავზე. დღეს არის 21 ივნისი, 21 წლის და 2022 წლის 21 ივნის და დაწერე, ხო? ეს სამი ძირითადი რამ. პირველ რიგში ჯანმრთელობა და ენერგიულობა და ნუ გარეგნობაც იქ შედის, ხო? ესე იგი, დაწერე აი ამ კუთხით, ჯანმრთელობის და ენერგიულობის კუთხით, რა გინდა რომ ერთ წელიწადში გქონდეს, როგორი გინდა რომ იყო რა მდგომარეობას რომ მიაღწიო, ხო? აი ეს დაწერე. გნებავს ჩატში დაწერე, გნებავს შენთვის ჩაიწერე ფურცელზე, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი, მე გირჩევდით რომ ფურცელზე დაწეროთ. კი ბატონო, ჩატში დაწერეთ, გაგვიზიარეთ ერთმანეთს, გაუზიაროთ ჩვენი სურვილები, ოცნებები და ვუსურვოთ, ხო? მათი მიღწევა და ახდენა, ხო? მაგრამ უყურეთ, ერთია რომ აი რაღაცა მინდა, რაღაცა კარგი მინდა. ჯანმრთელობა მინდა, წარმატებული წარმატება მინდა, ბედნიერი ბედნიერება მინდა და სასიამოვნო სიამოვნება მინდა, ხო? რომ კითხო ადამიანს, ვერც კი გისახელებს სწორად და კონკრეტულად თუ რა უნდა და მეორეა რომ დააფიქრებ კონკრეტიზაციაზე, ამაზე მერე ვიმუშავებთ და მესამეა რომ აი რაღაცა მინდა, თავში მაქვს იდეის სახით და ეს იდეა აბსოლუტურად არამატერიალური რამ არის, ხო? და მეორეა რომ დავფიქრდი რა მინდა, კონკრეტულად დავასახელე რა მინდა და მე ავდექი და ფურცელზე დავწერე ეს რა მინდა და უყურეთ ამ იდეა, აზრი, მოსაზრება, ხან არის თავში, ხან არის. ხა ვის ქონიათ რომ რაღაცა გაიფიქრე, ო რა კაი აზრი ეს მაქვს გასაკეთებელი, ხო? ან რაღაც და ოპ და სანამ მიიღეთ გაქრა ეს იდეა, ხო? და ასე მიდის და მოდის იდეები და აზრები, მაგრამ ოდესაც შენის დაიჭირე, დაწერე, უკვე განსხეულდა, უკვე ერთგვარი მატერიალიზაციის დასაბამი მიეცი, ხო? აი ამ დაწერით. თავია რამდენ ხანში გინდა? ერთ წელიწადზე, ერთი წლის მიზნებზე საუბრობთ 12, ხო? რამდენად რეალურია და მე აი ამ ოცნების გარეალურობაზე მუშაობა, ეს მომდევნო ეტაპებია, ხო? მაგრამ პირველ რიგში იოცნები. არი ფიქრო ახლა, აი მე როგორ უნდა, რანაირად უნდა გავაკეთო ეს, როგორ უნდა მივაღწიო, რა დამჭირდება ამისთვის, რა ძალისხმევა, რა გეგმა, რა ნაბიჯები. ეს მერე, ეს მომდევნო ეტაპია. ახლა იოცნები და ერთი წლის თავზე, რაც გინდა რომ გქონდეს ჯანმრთელობისა და როგორ თქვა, იმის
ჯანმრთელობისა, სილამაზისა და ენერგიულობის კუთხი, ხო, აი ის დაწერე. ეს ერთი. დაწერეთ, თუ კი დაწერე, დაწერე ერთიანი. ხო? ერთიანები, ჩატში. თუ კი მზადხართ. და თუ კი ეს უკვე მოიფიქრე და დაწერე კიდევაც, ხო? ზოგადად გეტყვით, რომ პასტა და ფურცელი კი დაგჭირდება. ხო? და ახლა მეორე, რა მდგომარეობას გინდა რომ მიაღწიო საქმიანობის, კარიერის, ან ვისაც თავისი ბიზნესი აქვს, ბიზნესის კუთხით და ნუ საქმიანობა, კარიერა და ბიზნესი უშუალო კავშირშია ფულთან, ფინანსებთან და შემოსავალთან და შესაბამისად შემოსავლების და ფინანსების კუთხით. აი, დახუჭე თვალი, რას გინდა რომ აკეთებდე, რა საქმიანობით იყო დაკავებული, რომ როგორ ვითარდებოდეს ეს შენი საქმიანობა, იქ კარიერა თუ ბიზნესია, რა შემოსავალი რომ შემოგქონდეს. აი ეს კარგად გაიაზრე, აი ის მდგომარეობა, რომელიც აგამღერებს და ყვავებს და აგაკისკისებს, ხო, რომ გაუღიმებ, რომ ვაუ, რა კარგია, აუ, ამას რომ მივახციო, რა კარგი იქნება, ლა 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 რაღაცა ეგეთ ხასიათზე ვარ დღეს. აა, ვინ ძალიან სერიოზულ და ასეთ ფსიქოლოგ კოუჩს ვინცელოდით, ბოდიშით რა. შეიძლება აღარ მისმინოთ. მე ხალისიანი და ხუმარა კოუჩი ვარ და ფსიქოლოგი. ოკეი. ესე იგი, ვინც დაწერეთ უკვე წარმოიდგინეთ, ხო, თქვენი საქმიანობა ერთი წლის შემდეგ, სასურველი სანადრელი საქმიანობა, სასურველი საქმე, სასურველი მდგომარეობა კარიერაში, ბიზნესში, სასურველი შემოსავალი, ხო? და დაწერეთ ორიანები, თუ კი ეს ჩამოაყალიბეთ და გაიაზრეთ და ოკეი. კონკრეტიზაცია უკვე მერე მომდევნო ნაბიჯია, ხო? და მესამე ეს მიზანი უკვე მაქვს ნინო პოჩაღ. მე მინდა ფორმით, ანუ უყურე 2022 წლის 21 ივნის, მე მინდა რომ მქონდეს ეს, ხო? და მესამე სფერო, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და რის გარეშეც ჩემი აზრით ადამიანის ცხოვრება არ არის მთლად სრულფასოვანი, ეს არის სიყვარული და ურთიერთობები, ხო? და უყურეთ სიყვარულს და ურთიერთობებს, როგორ ვუდგებით ხოლმე ადამიანები ეს ეგოისტურად და აი დაფიქრდე ახლა, აი როგორი ურთიერთობები გინდა რომ გქონდეს. აი რომ როგორ რა, აი მოსიყვარულე პატივისცემით ახსავსე, მზრუნველობით ახსავსე, სუპერ პუპერ მაგარი ორგაზმული სექსით. ეს კოუჩი სექსზე ლაპარაკობს გაიტანე! რომ ჭირცხლის რაღაცა. ოკეი, დიახ, მარტო არ ვლაპარაკობ თანაც. აა, მარტო ლაპარაკით არ შემოვიფარგლები. ხო? და წარმოიდგინე, აი ეს საუკეთესო, ხო? და უყურე. აქ კარგად დავა კონკრეტულად არის. კი. და უყურეთ. ჩვენ ვუდგებით ხოლმე ეგოისტურად, რომ აი ვინ შეიძლება რომ მომცეს მე, აი ესეთი მზრუნველობა და ესეთი სიყვარული, ვინ უნდა მომცეს ის ყურადღება იმ დოზით და პატივისცემა იმ დოზით, როგორც მე მინდა, ხო? და ასე კი არ მიუდგეთ. არამედ. წარმოიდგინე ისეთი ურთიერთობები, სადაც შენ ხარ სავსე აი ამ ყველაფრით და გასცემ ამას,
გასცემ შენს პარტნიორზე, შენს მეწყვილეზე, შენს საყვარელ ადამიანზე, მეუღლე იქნება თუ შეყვარებული იქნება თუ რაც იქნება, ხო? რომ იმ ადამიანზე გასცემ აი ამ შენს სიყვარულს, გასცემ აი ისეთი სავსე ხარ, ხო, რომ კერულდები ნეტა ვინ მომცემს, ხო? არამედ გასცემ დიდი სიამოვნებით, ხო? იმ სიყვარულს, იმ ზრუნველობას, იმ სექსუალურობას, იმ პატივისცემას, იმ დაფასებას და როდესაც გასცემ, მე რიღებ კიდევაც. ურთიერთობების საიდუმლო. როცა გასცემ, მაშინ იღებ. მაგრამ ისე კი არა, რომ მე რა ცოტა მაქვს, მაგრამ შენ მოგემცი. არამედ მე სავსე ვარ და ამას ვაზიარებ, იმიტომ რომ სხვანაირად არ შემიძლია. ოკეი. და ვინც მე ბევრი ვილაპარაკე, თქვენ იმედია ამასობაში დააკონკრეტო მეუღლის სახელიცო. რა ვიცი, დააკონკრეტო თუ გინდა. ხო? ესე იგი სამიანი თუ ეს წარმოიდგინეთ და დააკონკრეტეთ. სამიანი თუ აი ერთ წელიწადში 2022 წლის 21 ივნისს მე მინდა რომ მქონდეს აი ასეთი მაგარი ურთიერთობები, ასეთი მაგარი ცეცხლოვანი, სასიამოვნო, გამგებიანი და რა ვიცი, ყველანაირი, ხო? თუ კი ეს ჩამოაყალიბე სამი. აჰა, თქვენ ახედავ სამიას. ძალიან ჭედავს ლაივიოს, ოპო, მე ნახეთ რომ დასრულდება ეს ლაივი, ღია დარჩება. და უყურეთ ახლა რას ვაკეთებთ. ჯერ კოუჩინგი დავიწყეთ, მაგრამ აი ესე ძალიან შორეულად უვლით, შორიდან ვუვლით და კოუჩინგი უფრო კონკრეტიზაცია და ამ კონკრეტიზაციაზე მეორე ნაწილში ვისაუბრებ, გავსერიოზულდები და გავლოგიკურდები. ეხა ჯერ ოცნებების ხა სიხარული და ხვანცალი, ხო? და უყურეთ რას ვაკეთებთ ახლა, დაგჭირდებათ კალამი და აბოდში კალამი არა, ფანქრით გააკეთეთ აუცილებლად. აუცილებლად გააკეთეთ, უბრალო ფანქარი, ეს შავი ფანქარი, რასაც ქვია, ხო? ვისაც ახლა არა გაქვთ მომარჯვებული, it's okay. მე მოგვიანებით გააკეთებთ, ხო? მაგრამ კალმით არ გააკეთოთ, ეს პრინციპიალურია თუ პრინციპულია თუ პრინციპულად არ გააკეთოთ, ხო? ესე იგი, ეხლა მორჩა ხვანცალი და ხუმრობა და უყურე შეგძლიათ დახუჭოთ თვალები. წარმოიდგინო აი ეს სასურველი მდგომარეობა, რომელიც ახლა აი ამ სამი მიმართულებით, ხო, ჯანმრთელობა და ენერგიულობა, საქმიანობა და შემოსავლები და ფული, სიყვარული და ურთიერთობები, აი ამ სამი მიმართულებით, აი ეს ძალიან სასურველი მდგომარეობა, რომ წარმოიდგინე და რომელიც ესე წყურია, ასე გინდა, ასე აი გინდა ძალიან, ხო? და არ გაქვს და აი აქამდე რატომ არ გაქვს, რატომ ვერ მიაღწიე, რა გიშლის ხელს? დახუჭე თვალები, გაბრაზდი. არ ვიცი, აი რაც წამოვა ნეგატიური ემოცია, რაღაცა ძალიან რო გინდა და რო არა გაქვს და აუ რა არის ეს, რაობედ, რა დებიო, რა, what the fuck? აი გაბრაზდი, ხო? გაბრაზდი ძალიან მაგრად, წამოიღე ის ნეგატივი, არ შეგეშინდეს, არასოდეს არ შეგეშინდეთ ნეგატივის შეგრძნების, ნეგატივის გააზრების, თუნდაც ნეგატივის გადმოფრქვევის, მაგრამ ეკოლოგიურ ფარგლებში, ხო? იმიტომ რომ იცით რა არის, წონასწორობაში არის ჩვენი სამყარო და თუ კი კარგი გინდა, ცუდიც მოყვება იმას, რომ წონასწორობა იყოს. მარტო კარგი, ესე დაბოლილივით გაღიმებული სულ ვერ იქნები ადამიანი და ამ უარყოფითის მიღება, გააზრება, გადახარშვა, ყოფნა ამ უარყოფით ემოციებში და მდგომარეობაში, ესეც უნდა შეგეძლოს და ამავდროულს უნდა იცოდე, რომ ოკეი, ეხა თუ დაღამდა, უეჭველი გათენდება. კი ბატონო, დღეს ვარ ახასიათზე და სუნი მიდის აკოთებული.
ხო, მაგრამ ხვალ სხვანაირად ვიქნები და ოკეი, საჭიროა ხანდახან რომ აი ასე ნეგატივიც მოხდეს, ხო? და გაბრაზდი, შეიგრძენი, არ ვიცი, სევდა იქნება, აგრესია იქნება, სასოწარკვეთა იქნება, აღშფოთება იქნება, ძალიან ძლიერი თვითგვემა შეიძლება იყოს, რომ რაში ვხარჯავ, რატომ არ მაქვს ის, რაც მინდა, აი მაქსიმალურად აუწიე, აი როგორც იმას მუსიკას რომ ხმას აუწევ, ხო, რადიოში თუ მაგნიტოფონში, აი ესე ხმა აუწიე ბოლომდე ამ შეც ნეგატიურ ემოციებს და აიღე ფანქარი და აი გადმოჯღაბნე მაქსიმალურად აი ეს შენი ნეგატიური ემოცია, მაქსიმალურად გადმოჯღაბნე, რომ აი რა გიშლის ხელს, რატომ აი რაღაც ხო არის ხელ შემშლელი, სადღაც ხო არის ეს ბლოკი თუ ბლოკები, თორე ხო უკვე იქნებოდი იქ სადაც გინდა, ხო? და აიღე და ეს გადმოანთხიე ამ ფურცელზე, გადმოჯღაბნე მაქსიმალურად, ხო? აი მაქსიმალურად და ეს უკვე იქნება ერთგვარი. აი აქ უკვე არ თერაპია ჩაირთო, მიხვდით, ხო? მე ჩვენ ამაზე ვიმუშავებთ, ხო, მომდევნო ნაწილებში. თორედ ახლავე გეტყვით რა უნდა გააკეთოთ. არა პრობლემა. მოდი ახლავე გეტყვით, რომ აი დახურული გესტალტი, დასრულებული გესტალტი გქონდეს, ხო, რომ ესე არ დაგქტოვოთ, იმიტომ რომ უკვე დრო არ რომ დახურულ ჯგუფში გადავიდე. ამოჯღაბნი ამას, აი ესე მაქსიმალურად გაბრაზდები, მიეცემი ამ ნეგატიურ ემოციებს და აიღებ მერე და აი ამ ფანქრის მეშვეობით გადმოანთხევ ამ ფურცელზე, ხო? რომ აი ეს რაღაც არ მინდა, გაცნობიერება, გააზრება, ამას რატო ვერ ვაკეთებ, იმაში ხელს რა მიშლის? აი არა, ეს ტექნიკა არ არის იმაზე, ამოჩიჩქნაზე და გააზრებაზე, ხო? ამ ბლოკებისა, არამედ უბრალოდ აიღე და ამოანთხიე. როგორც იცი რა, აი მოწამლული რო ადამიანი და გული რო ერევა, ხო? და ბოდიშით და რო ამოაღებინებს ამას და მე იმ ნაღებში ხომარეძებ რო აი მე აი ამ მის რა ქვია, ამ ნაწილმა მომწამლა თუ იმ მთლიანად გაწუხებდა და გადმოაღებინე რა. აი ეგეთნაირად გადმოჯღაბნეთ ეს ფურცელზე. და უკვე უყურე აი ეს ბლოკები და ეს რაც იყო, ხო? შენში ხარდიქ და გადმოანთხიე. ადექი და გადმოანთხიე. და იცით რა უნდა? რაღაც მომეხსნა მძიმეო ნინო კიმშვენიერი, ძალიან გაუბრაზდი და გადმოანთხიე, ხა გაბრაზება და წნა, კი ბატონო. და უყურეთ რას ვაკეთებთ. უყურე, ხო, აი ერთიანად ხო გადმოანთხევ ამას აი ამ ჯღაბნის მეშვეობით, ხო? შესაძლებელია არ მოგეშვას ეგრევე, შესაძლებელია მთლიანად მოგეშვას ეგრევე მოგცეს აი შვება, ხო? სამგვერდზე რამდენიც დაგჭირდება თეო ყოჩახ სწორია წინ უნდა მეთქვა და გაუსწარი მოვლენებს, ხო? მომეხსნა რაღაც ვაგერნანა იწერება მშვენიერი. ანუ უყურე თუ კი გრძნობ რომ აი მოანთხია და მომეხსნა, ხო? მშვენიერი, მე გირჩევთ რომ კიდევ გაიმეოროთ აი რაღაცა პერიოდი, იგრძნობ შენ თვითონ შენს ინტუიციას ენდე, ხო? რომ რამდენჯერ მჭირდება ამის გაკეთება. თუ არა და გააკეთე და შეამოწმე რომ ოკეი, აი დღეს ხომ ამოვანთხიე, მოდი ხა ხვალ დილითაც რო გავეღვიძებ, გავაკეთებ, ამოვანთხევ, მერე კიდევ ამ ფურცლებს არაფერი არ უყოთ გქონდეთ, ხო? ჯერჯერობით, არაფერს არ უშვებით, აგროვებთ, ხო? და გააკეთე იმდენჯერ, სანამ აღარაფერი იქნება ამოსანთხევი და აი ოკეი, დაიწყეს და ვერღარც კი გაბრაზდი, ხო? აი იმდენჯერ გააკეთე. ცრემლები წავმივიდა, ვიცი, ოკეია. გუშინ ჭიქა გავტეხეო, ნუ ჭიქის გატეხა სხვა ამბავია. ვერ ვაკეთებ ახლა, მერე გააკეთე ქეთი, არაფერი პრობლემა ეს არ არის. და უყურეთ, აი იმდენჯერ გააკეთე, რამდენჯერაც დაგჭირდება და შემდეგ
აიღე რა ქვია იმას, საშლელი, აიღე საშლელი და ამიტომ იყო მნიშვნელოვანი მხოლოდ შავი ფაგრით დაბღაჯნა, თანაც სასურველია რბილით, ხო, რომ არ დაიკაწროს ფურცელი. აიღე საშლელი და აი ესე ნელა ყოველგვარი სიჩქარის გარეშე მიზანმიმართულად, მაქსიმალურად კონცენტრირებულად იღებ და შლი აი ამ შენს ნაჭღავს. აი უკვე 2, 3, 4 დღე გააკეთე, რამდენიც დაგჭირდა, დააგროვე ეს ფურცლები და მერე დაჯექი და სულ სათითაოდ წაშალე. სულ სათითაოდ წაშალე ეს ნაჭღაბნი. შეიძლება ერთ მისვლაზე ხელი დაგეღალოს და ოკეი, დაანებე თავი, მერე განაგრძე, ხო? და ყველა ეს ფურცელი ერთი იქნება, 10 იქნება თუ 100 იქნება, ხო? აი ასე სათითაოდ უნდა წაშალო, რა ქვია ღმერთ ჩემით, საშლელით და ანუ კარგი დიდი მსხვილი საშლელით დაგჭირდება ყველაფერთან ერთად, ხო? და უყურე რას ვაკეთებთ? ყველა ამ ფურცელს ხო წაშლი ყველა ამ ნაჭღაბნს და უკვე აი ამის შემდგომ ამას წვრილ წვრილად ხევ, აი ბოლოს სულ, ხო? სულ ბოლოს ყველა ფურცელი რო წაშლილი იქნება, წვრილ წვრილად დახიე, ჩაყარე რაიმე ქვაბში, დაწვი და მთლიანად რომ დაიწვება, შემდეგ გადაყრი ამას უნიტაზში, ჩარეცხავ, კანალიზაციაში არის მნიშვნელოვანი, ხო? არ მოაფრქვიოთ, არ გაუშვათ, სადღაც ქარს გავატანე, არა. უნიტაზში გადამუშავებული უნდა წავიდეს უნიტაზში. გავიმეორებ, ხო, ალგორითმს. ანუ აი ამ სასურველს წარმოიდგენ, რაც ერთ წელიწადში გინდა რომ გქონდეს. მერე ესე იგი გაბრაზდები იმაზე, რომ ეს რატომ არ მაქვს, რა მიშლის ხელს, ხო, აი მაქსიმალურად უარყოფითი ემოციები რაც არის, ამასთან დაკავშირებით ამოიღე და ამოჯღაბნი ამას უბრალო ფანქრით ფურცელზე, იმდენ ფურცელზე და იმდენჯერ, რამდენჯერაც მოგთხოვს შენი ინტუიცია და ქვეცნობიერი და ბოლოს, როდესაც მორჩები ამ ჯღაბნას და აი რომ შეეცდები რომ გაბრაზდე, ხო, და აღარ გაბრაზდები, ვეღარ გაბრაზდები, აი მაშინ შეგიძლია დაასრულო, მერე იწყებ წაშლას და წაშლის დროს აი გააზრებულად ფიქრობ, ხო, აი შლი და თან ფიქრობ, რომ მე ვშლი ყველა იმ დაბრკოლებას, რაც არ მაძლევს საშუალებას, რაც არ მაძლევდა საშუალებას, რომ მიმეღწია ამ სასურველი მდგომარეობისათვის, აი ესე ვდგავარ და ვშლი. და უყურეთ, აი ეს ვიზუალური გადმონთხევა, ეს აი ფანქარი, ხელი, აი ამ დაბრკოლებების, ამ ნაჭღაბნი არის ამ დაბრკოლებების სიმბოლო, ხო? იმისი მერე ესე სათითაოდ წაშლა და ბოლოს ყველა აი ამ წაშლილი ფურცლის დახევა, დაწვა და კანალიზაციაზე გაყოლება არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი, აი ერთი ყარი ესეთი დროში გამგზნობილი რიტუალია, რომელიც თქვენს ქვეცნობიერს აძლევს სიგნალს, რომ მორჩა, მოდი გავთავისუფლდეთ, ხო? მოდი, მოდი, ჩვენ მე ვთავისუფლდები ახლა იმ დამაბრკოლებელი მოცემულობებისაგან. აი ესეთი საინტერესო ტექნიკა არის ჩემო ძვირფასებო. ამის მოცემა მინდო და ხუმრობით დავიწყეთ და დავსერიოზულდით. უკვე მომდევნო ეტაპი არის აი ამ სასურველი მდგომარეობების ის სამი, ხო, ძირითადი მიმართულება, რომელ მიმართულებებშიც სასურველი მდგომარეობები აღწერეთ და დაასახელეთ. შემდგომ მათი კონკრეტიზაცია და იმის გააზრება, რომ შესაძლებელია თუ არა რეალურად ერთ წელიწადში ამის მიღწევა, იმიტომ რომ რაღაცა ფანტასტიკური და დღეს რო ასლარს ვერ შოულობ და ერთ წელიწადში მილიონი მქონდესო, ღმერთმა მოგცეს, მაგრამ ძალიან ნაკლებად რეალურია და დღეს თუ 200 კილო ხარ და ერთ წელიწადში 50 კილო ვიყო, ესეც ნაკლებად რეალურია და ჯანმრთელობისთვის მავნებელია, ხო? მაგრამ დღეს რომ მარტო ას შოულობ და მომდევნო წელიწადში, არ ვიცი, თუნდაც 1500 ან 2000 შოულობდე, უკვე ძალიან მაგარი შედეგია. დღეს თუ 200 კილოა ადამიანი და ერთ წელიწადში თუნდაც 20 კილოთი, 30 კილოთი ნაკლები იქნება და ასეთი
მოცემულობისათვის ეს რეალობაა და შესაძლებელია სამედიცინო თვალსაზრისით უკვე ძალიან კარგი იქნება და დიახ, გზაზე იქნება იქით. ხო, იმ სასურველი მდგომარეობისაკენ გზად იქნება, იმ გზაზე იქნება დამდგარი, სწორ გზაზე. ხო, იმიტომ რომ თუ ვახსენებ პირველ სულ პირველ ხო ჩართვაში რომ თუ შენს GPS-ში არ შეიყვანე დანიშნულების ადგილი სად უნდა მიგიყვანოს იმან, ხო? კი გაჩვენებს გზას, მაგრამ აა ესე დაკარგული დალაყუნობ ამ გზაზე და მე რა რომ შენს ტელეფონში ის გზა ჩანს, სად მიდიხარ არ იცი. ხოლო როდესაც იცი სად მიდიხარ, ხო? მაშინ გზაც გიადვილდება და გზის მაჩვენებელიც გაჩნდება. აა ამით დავასრულებ ღია ჩართვას, იმედია რომ დაგაფიქრეთ, იმედია რომ სტიმული და мотиваცია მოგეცით, ძალიან კარგი ტექნიკაც მოგეცით სამუშაოდ. ეთოსაც ხედავ, ნინოსაც. კარგად ისმის, მადლობა ნინი. მადლობა. გამარჯობა, გამარჯობა. ესე იგი, მოდი მითხარით, ჩემოკარგებო, ვინ დაესწრო პირველ ჩართვას და აი ეს პირველი ტექნიკა. აა ესე იგი, ერთ წელიწადში სასურველი მდგომარეობა და მე მისი ხელის შემშლელი შინაგანის განეიტრალება, გაიგეთ ხო როგორ ხდება? თუ ვერ დაესწარეთ, it's okay. ამას იმ ჩართვას გადმოვაზიარებთ აქაც. აქაც მე ვარ, იქაც მე ვარ, რომ მაკო კი ბატონო, ხო? და სრულფასოვნად გააკეთებთ. კარგი რომ დაესწარით, თუ გააკეთეთ, თუ მოგვიანებით მე აპირებთ გაკეთებას. ვინც ცადაა დავესწარიო. აჰა, ნგნგ. ოკეი. ვინ გააკეთა, მითხარით თქვენი შეგრძნებები. დავთავისუფლდიო ნინომ. აჰა, შვენიერი, შვენიერი. გაიმეორეთ, ხო? რამოდენიმეჯერეთ? 3-ჯერ, 5-ჯერ მინიმუმ გაიმეორეთ. კიდევ გავიმეორებ ნანა. და უყურე შენ გააკეთე მარტო აი პირველად დამონთხება, ნუ ყველა, ხო? და შენ წარმოგიქ ამას ბერჯერ რომ გააკეთებ და მე რომ დაჯდები და რომ წაშლი და მე რომ დახევ და მე რომ დაწავ და გაუშვებ, ხო? ძალიან კარგად მუშაობს რეალურად. ეხა ფსიქოლოგია და კოუჩინგი რაღაცა ძალიან ძნელი და ძალიან ესეთი გონია თხოვნე, მაგრამ რეალურად უბრალო, მაგრამ ძალიან მოქმედი რაღაცებია და მუშაობს. ოკეი. ძალიან კარგი. თუ კი დაესწარით, თუ კი არ დაესწარით, ხო? ეგეც არაუშავს, იმიტომ რომ მოვრჩები ამ ჩართვას და გადმოვაზიარებ ამ ჯგუფში იმ პირველ ვიდეოს, რომ გქონდეთ. ხო? და ეხა უყურეთ. ესე იგი, ერთ წელიწადში, ხო, ანუ 2022 წლის 21 ივნისს მე მინდა რომ ჯანმრთელობის გარეგნობისა და ენერგიულობის მხრივ ვიყო ასეთი და ასეთი დაწერე, ხო? შემდეგ ესე იგი, ფინანსების, მატერიალური და კარიერი და საქმიანობის მხრივ მინდა რომ მქონდეს ასეთი და ასეთი მოცემულობა, ესეც დაწერეთ, ხო? და მესამე იყო ურთიერთობებზე, ხო? მე მინდა რომ მქონდეს ასეთი და ასეთი ურთიერთობები, ხო? უყურეთ ჩემო ძვირფასებო. თქვენ დამოუკიდებლად პარალელურად შეგიძლიათ იმუშაოთ სამივე მიზანზე. ფაქტობრივად ეს არის სამი სხვადასხვა დამოუკიდებელი მიზანი. ხა ერთია, როდესაც რაღაცა ჯანმრთელობაზე და გარეგნობაზე იწყებ მუშაობას, მეორეა, როცა ურთიერთობებზე იწყებ მუშაობას, მესამეა, როდესაც კარიერულ წინსვლაზე და ფინანსურ წინსვლაზე იწყებ და რაღაცა სოციალურ წარმატებაზე იწყებ მუშაობას, ხო? მაგრამ გეტყვით, რომ ალგორითმი ერთია და იმასაც გეტყვით, რომ ჩვენი პროგრამის ფარგლებში აი უშუალოდ ავიღებთ აი ამ სოციალური წინსვლა, კარიერული, საქმეში, ფინანსური, აი ამ თემას ვიღებთ და ამაზე ვმუშაობთ. თუმცა თქვენ დამოუკიდებლად შეგიძლიათ რომ სამივეზე ერთდროულად, ხო, იქ ჯანმრთელობაზეც და აქეთ ურთიერთობებზეც იმუშაოთ, ვისაც გჭირდებათ. ხო?
ზოგადად ყველა ადამიანს გჭირდება ყველა მხრივ რომ ვიყოთ მოგვარებულები და დალაგებულები, ხო? იმასაც გეტყვით, რომ ჩვენი აი ეს პროგრამა არის არტ კოუჩინგურ ტექნიკებს კი მოგცემთ რა თქმა უნდა, ხო? და ამ ტექნიკებით ვიმუშავებთ, მაგრამ მეორეს მხრივ ეს არის ცხოვრებისეული ბალანსის კოუჩინგიც და თქვენ დაინახავთ, რომ აი ეს სამივე მოცემულობა, ურთიერთობები, საქმიანობა და ფული და ჩამრთელობა ძალიან მჭიდრო ურთიერთკავშირში არის ერთმანეთთან და თუნდაც ერთზე იმუშაო დანარჩენებზე, აი ესე ნიშანდობლივად, ხო? და გონია რომ სხვებზე არ უნდა იმუშაო, არა, მაინც სამივეზე მუშაობა გამოვა, ხო? ესე იგი, ვაკეთებთ აი რას. საქმესთან, კარიერასთან და ფინანსებთან დაკავშირებული მიზანი, ხო? ხომ გაწერეთ ერთ წელიწადში მინდა, რომ აი ამ კუთხით, საქმიანობისა და ფინანსების კუთხით, გქონდეს ესა და ეს მოცემულობა. გაწერეთ, ვინც გაწერა უკვე, პლუსები მოდი ჩატში. პლუსები. ხო? საქმიანობის, ფინანსებისა და სოციალური ზრდისა და წარმატების მხრივ. თუ კი ჩამოაყალიბეთ სასურველი მდგომარეობა, აჰა, ნინი ხედავ, ძალიან კარგი. და ეხლა უყურეთ, ეს ხომ ჩამოაყალიბეთ. პირველ რიგში შემდეგი კითხვები უნდა დაუსვათ. ხო, აი ამ თქვენს ჩამოყალიბებულ მიზანს და საკუთარ თავს უნდა დაუსვათ შემდეგი კითხვები. ესე იგი, არის თუ არა ეს მიზანი ეკოლოგიური? რას ნიშნავს ეკოლოგიური მიზანი? ეკოლოგიური მიზანი ნიშნავს იმას, რომ მიზანი არის კეთილი და არავისთვის არ არის ზიანის მომტანი. ხო? არც შენთვის და არც ერთი ადამიანისათვის. და უმჯობესია, რომ არც ბუნებისთვის, სამყაროსთვის და სხვა ორგანიზმებისთვის არ იყოს ეს ზიანის მომტანი, ხო? Ну, минимум შენ და სხვა ადამიანები, ამით არავინ არ უნდა დაზიანდეს, ხო? რჩემ რძალს თავი გაუხმეს და ჩემი, არ ვიცი, განყოფილების უფროს, რა ვიცი, კიდე რაღაცა მოძურესო, ხო? ასეთი მიზანი არ შეიძლება. ასეთი მიზანი შესაძლებელია რომ ახდეს, მაგრამ ეს ჩათვალე რომ არის ძალიან ძალიან უხეში ჩარევა სხვა ადამიანის ცხოვრებაში და ენერგეტიკაში, ეზოთერიკაში ამას შავი მაგია ეწოდება, სხვა კი არაფერი არ არის შავი მაგია და აუცილებლად ის მერე დაგიბრუნდება. კი ბატონო, შეიძლება იმ შენზეც თავი გაუხმეს. პირდაპირ თუ გადატანით იმ მნიშვნელობით ჯვარი წერია კაცო ყველა რძალს, ხო? მაგრამ მერე ეს შენც დაგიბრუნდება აუცილებლად. ამიტომ მოდი, მოდი, ყველა კარგად იყოს, შენ იზრუნე შენს თავის წინსვლაზე და არ ვიცი, თუ კი გინდა რომ მაგალითად კარიერულად გაიზარდო და გონია რომ არ არის ამ კარიერული ზრდის შანსი, იმიტომ რომ აი ის თავგასახმობი ბოსი გიზის, ხო, იქ არ გეგონოს რომ მარტო მისი თავის გახმობით შეიძლება წინსვლა. არა, შეიძლება ის დააწინაურონ და შესაბამისად შენც დაწინაურდე. შეიძლება, არ ვიცი, ვაფშე სხვა კომპანიაში გადახვიდე და იმაზე კიდე უფრო მაღალ პოზიციას, შენი საქმე დაიწყო, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ხო? ამიტომ პირველ რიგში დაფიქრდით იმაზე, რომ მიზანი იყოს ეკოლოგიური. გაიგეთ, ხო? თუ კი გასაგებია, რომ რა არის მიზნის ეკოლოგიურობა, ორი პლუსი ჩათში. ესე იგი, შემდეგ რას ვაკეთებ? Ну, ვაკეთებთ დროში გაწერილი უნდა იყოს აუცილებლად ყველა მიზანი. დროში გაწერილი. Ну, ჩვენ რადგან ავიღეთ ერთწლიანი ინტერვალი და უბრალოდ უყურეთ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ეს მინდა რომ გახსოვდეთ ყოველთვის, ხო? რომ აი ამბობ ადექი დღესა თქვი რომ მე ერთ წელიწადში მინდა ესა და ეს, ხო? და ოკეი.
ყველა წადი და ერთ წელიწადში მინდა ესა და ეს და ეს ერთი წელიწადი დღეს არის 21 ივნისი მომდევნო წლის ხვალ არის 22 ივნისი მე არის 23 ივნისი და ეს პერიოდი ესე იწევს რა ყოველდღიურად როდესაც შენაბობ ერთ წელიწადში ხოლო მაშინ როდესაც დაასახელე კონკრეტული თარიღი და ჩვენ ეს დასახელებული გვაქვს ხო 22 წლის 21 ივნისი უკვე არის კონკრეტული თარიღი და არა ერთ წელიწადში ერთ კვირაში ყოველ შაბათს და ასე შემდეგ ხო აი ეს თითქოს წრილმანი მაგრამ ამავე დროს მნიშვნელოვანი ფენომენი თარიღისა და პერიოდისა გასათვალისწინებელია აჰა პლუსებს ხედავ შვენიერ. შემდეგ ესე იგი ეკოლოგიური დროში გაწერილი. მომდევნო ძალიან მნიშვნელოვანი პარამეტრი მიზნისა, რაც უნდა იყოს, ეს არის კონკრეტიკა, ანუ უყურე წარმატება მინდა, მეუბნებიან ხოლმე. და როგორ გავიგო რა არის მე წარმატება და შენ თვითონ როგორ მიხვდები, მიაღწიე ამ წარმატებას თუ არა. ამიტომ კონკრეტული საზომები, მითუმეტეს უყურე, ხა, აი სიყვარულში კონკრეტული საზომის დასახელება ცოტა ძნელია, მაგრამ შესაძლებელია, ხოლო რაც შეეხება საქმე, ბიზნესი, კარიერა, ფინანსები, შემოსავალი და მატერიალური მდგომარეობა, ხო? აქ რეალურად ძალიან ადვილია ამის დასახელება, ხო? და შესაბამისად, დაასახელე რომ, ოკეი, მე მინდა რომ ამა დამ თარიღისათვის, ანუ ერთ წელიწადში კონდეს აი ასეთი და ასეთი შემოსავალი და კონკრეტული რიცხვი დაიწერე, კონკრეტული რაოდენობა, ხო? არ ვიცი. 1000, 2000, 3000, 10000, ნუ არ ვიცი, ვის რა ეს აქვს. ეს ერთი კონკრეტული დაწერე, გასაგებია, ხო? მერე მეორე. ოკეი, თანხებთან დაკავშირებით ციფრზე ზუსტი რა არის და კონკრეტული, ხო? შვენიერი. მერე თუ კი არის ბიზნესის ზრდაზე საქმე, ხო? დაწერე რომ არ მინდა ჩემი მაგალითად ჩემი ბიზნესის ბრუნვა მინდა რომ არ ვიცი გაორმაგდეს, ან გაიზარდოს ამდენი პროცენტით და დღეს თუ არის სიტყვაზე 100, მინდა რომ 20%-ით გაიზარდოს და გახდეს 120. აქაც ციფრები და კონკრეტიკა, ხო? თუ კი კარიერულ ზრდაზეა საუბარი, დაასახელე მე მინდა გავხდე ამა და ამ განყოფილების, რა ვიცი, დირექტორი თუ მენე გერი თუ რა ვიცი რაც გინდა, ხო? ჰედი ან CEO ან რაღაც და მე მინდა რომ აი ამდენ და ამდენ ადამიანს ხელმძღვანელობდე მაგალითად გასაგებია, ხო? ამ ხრივ კონკრეტიკა რაში მდგომარეობს. მესამე, ესე იგი კონკრეტიკა როდესაც ოკეი, კარიერა ვთქვი, ბიზნესი ვთქვი, საქმიანობა, აი რაღაცა გინდა, რაღაცა ისწავლო, ხო? ავიღე ამ ესა და ეს დიპლომი, მივიღე მაგალითად დოცენტის წოდება, დავამთავრე მაგისტრატურა, წარმატებით ჩავაბარე გამოცდები და ავიღე მართვის მოწმობა მაგალითად, ხო? ანუ კონკრეტული. ის კი არა რომ მინდა წარმატებული ვიყო, რაში გამოიხატება შენი წარმატება? დაასახელე რა. ეს თუ გასაგებია, მოდი 3 პლუსი ჩატში. 3 პლუსი ჩატში. და კიდევ ერთი პარამეტრი, ხო, მიზანთან მიმართებაში, ანუ უყურეთ თქვით ეკოლოგიური დროში გაწერილი კონკრეტულად გაზომვადი პარამეტრებში, ხო, რა როგორ გაიგებ რომ ამას მიაღწიე რა მაჩვენებლებით ეს დასახელებული და მეოთხე ძალიან მნიშვნელოვანი რა, რამდენად რეალურია და მისაღწევია. ხო? რეალური. აი, ორე მე მაგალითად დღეს ჩემი დღევანდელი მდგომარეობიდან და გადმოსახედიდან თუ კი დავისახავ მიზანს რომ ერთ წელიწადში ჩემი ბიზნესის ბრუნვა გასამაგდეს, ხო? რეალურია სრულიად ეს ჩემთვის. მაგრამ თუ ვიტყვი რომ მე მინდა რომ ერთ წელიწადში ჩემი ბიზნესის ბრუნვა მილიონი ლარი იყოს, მოვიტყუებ, იმიტომ რომ მე თვითონ არ მჯერავს ამის რომ ესე უცებ შეიძლება
ამ მოცემულობის მიღწევა. გამიგეთ? თუკი ისევ დღეს ხარ 200 კილო და ერთ წელიწადში 50 კილო ვიქნებიო და შენს თავს ატყუებ, ხო? ეს არარეალურია. თუკი დღეს არ ვიცი, არ ხარ ფეხმძიმედ და ამბობ რომ ხვალ უნდა ბავშვი გავაჩინო, ეს არარეალურია და მიუღწევადია. ამიტომ, ოკეი, ოცნებები ოცნებებად, არავითარ შემთხვევაში მე იმას არ ვამბობ, რომ ოცნებაზე უარი უნდა ვთქვათ, ხო? არამედ მეგეუბნებით იმას, რომ კი აი ეს დიდი და ძალიან გრანდიოზული რომ გინდა და ეხა კი დავწერეთ, რომ კი ერთ წელიწადში მინდა, მაგრამ და ხა უკვე დაფიქრდი სერიოზული რეალისტიკური თვალით, კრიტიკული თვალით შეხედე, ხომ ვთქვი მე რომ კრიტიკა და კონკრეტიკა შემდგომეთქი, ხო? კრიტიკული თვალით შეხედე და შესაბამისად რამდენად რეალურია. აი ხა თავს ვიტყუებ, თუ შემიძლია, თუ ოკეი, ჩემი ძალისხმევით, სხვების დახმარებით, ღმერთის შემწეობით შესაძლებელია რომ ეს მოხდეს, ხო? და თუ კი შესაძლებელია ამ მიზანს დატოვებ, რაც დაასახელე, თუ არა და დააკორექტირებ. დაფიქრდები რომ აჰა, ეხა მე ჩემ თავს რომ ხა ინგა გოჩელიაშვილი 1 მილიონი ბრუნვა რომ გინდა. ხუთ წელიწადში შესაძლებელია ალბათ და ერთ წელიწადში ნახოთ შესაძლებელი და ანუ გადაიწია იმან. ხო, ეს სიტყვაზე მაგალითისთვის ვასახელებ ამ იმას ემოციონულობებს, ხო? და ცოტა იქით გადაიწევს და მიხვდები რომ ერთში არა, მაგრამ 5-ში, 10-ში თავარია დავიწყო და სწორ გზას დავადგე, ხო? აი ეს არის ასეთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, ეს არის წმინდა კოუჩინგი, ხო? ამას ქვია სმარტირება, smart measurable როგორ არის achievable, realistic and time დროში გაწერილი, როგორ არის ინგლისურად time კაროჩე რა. ანუ კონკრეტული დრო დასახელებული. თუ გაქვთ კითხვები, მოდი მომწერეთ კითხვები, თუ არა და დღეს ამით დავასრულოთ, ხო? გავაჟღერებ ტექნიკურ საკითხებს, თუ როგორ იქნება ჩვენი ამ პროგრამის მიმდინარეობა. შენიშნა შემოვიდა რომ წინა არტ თერაპიის პროგრამაში რომ ეს ხან როდის იდება ვიდეოები, ხან როდისო და თავსაც გვიბნევთო, ხო? ამიტომ თარიღები და კონკრეტული განრიგი დავწერე მე, ნახეთ, ხო? ყოველ ორ შაბათს და ხუთ შაბათს საღამოს 8 საათისთვის თქვენ გექნებათ გამზადებული ვიდეო, რომლის მეშვეობითაც უნდა იმუშაოთ. ყოველი მეორე ორ შაბათი გვექნება ლაივი, ანუ დღეს გვაქვს ლაივი, მომდევნო ორ შაბათი ერთ კვირაში არა, ორ კვირაში იქნება ისევ ლაივი, ხო? შემდეგ ესე ხანდახან ცოტა შეიძლება გადავანაცვლო ხოლმე და ამასაც წინასწარ გაგაგებინებთ, იმიტომ რომ ოკეი, ადამიანი ვარ და რაღაცა შეიძლება იყოს ჩემს ცხოვრებაშიც, რომ ხო, აუცილებელი და ფორს მაჟორული, ასე ვთქვათ. ყოველი ორ შაბათი და ხუთ შაბათი სულ 16 ვიდეო. ყოველი ვიდეო წდომაში არის მხოლოდ 7 დღე. ამიტომ თხოვნა მექნება რომ დროულად ნახოთ. აი დღევან, დღეს და კიდევ 7 დღე და მომდევნო ორ შაბათს რომ დაიდება, ხო, მომდევნო ორ შაბათის ვიდეო. ეს იმას ქენით იქონიეთ მხედველობაში. დაწერილს რა ვუყოთო? თამუნა, რა დაწერილს მითხარი? რა დაწერე და რაზე მიკითხები? გამოწვევის წინაშე ვაროთა თუნა. მადლობა, გაიხარეთ ჩემო კარგო. ყველა გამოწვევები ძალიან ადვილად გადაილახება სწორი მიდგომით და შესაბამისი ძალისხმევით და შესაბამისი თანამოაზროვნეების გუნდში, როდესაც ხარ. ოკეი, ესე იგი, ორ შაბათი, ხუთ შაბათი ვთქვი, ლაივებზე ვთქვი, ის რომ ყოველი ვიდეო 7 დღე იქნება წდომაში, ეს ვთქვი. მეკითხებოდნენ წეღან ეკონომ პაკეტზე, ანუ ეკონომ პაკეტში შედის აი ეს 16 ვიდეო. ფაქტობრივად მეტი არაფერი. თქვენ იცით რომ ჩვენ გვაქვს ვერცხლის პაკეტი, სადაც შედის ასევე 4 პირადი სესია, ხო, ჩვენი არტ კოუჩებისაგან. ასევე არის ოქროს პაკეტი, სადაც შედის 8 პირადი სესია და
უშუალო მუშაობა გუნდში, ხო, ყოველ კოუჩს თავისი მინი გუნდი, ცირე გუნდი ეყოლება, მომხმარებელი, მონაწილეები, ანუ თქვენ, ხო, ვისაც გაქვთ ოქროს პაკეტი და შესაბამისად თქვენთან მუდმივ კავშირში იქნება კოუჩი თქვენი და დაგეხმარებათ წინსვლაში. Да, არის ლუქს პაკეტი, რომელშიც შედის, რა თქმა უნდა, ეს 16 ვიდეო, 8 პირადი სესია арт коучთან, 3 პირადი სესია арт თერაპევტთან და 1 პირადი სესია ჩემთან. თუ კი გსურთ თქვენი ეკონომ პაკეტის აპგრეიდი, ხო, ამის შესაძლებლობა მომდევნო 2 დღის განმავლობაში იქნება და შემოგვიერთდით, ხო, შესაბამისად თანხის დამატება საჭირო, რა და როგორ მოგწერეთ და დაგაკვალიანებთ აიბერლის მესენჯერში მოწერეთ. კოუჩებთან აქტიური ურთიერთქმედება და მათი, ასე ვთქვათ, თანხლება, ხო, დაიწყება 1 ივნისიდან. და მე უკვე თვითონ კოუჩი დაგინიშნავთ, ორივე იტყვით, რომელი დრო არის თქვენთვის მოსახერხებელი და შესაბამისად დაინიშნება სესიები. ეს უკვე კოუჩთან ურთიერთქმედებაში. Კიდევ თუ არის რამე კითხვები მომწერეთ, თუ არ არის, მაშინ დღეისათვის დავასრულოთ. ძალიან სერიოზული სამუშაო მოგეცით პირველ ნაწილში. გააკეთეთ და თქვენი უკავშირები მომწერეთ, ძალიან მაინტერესებს. კარგი. არ მოდის ჯერ შეკითხვები, შესაბამისად ჩავთვლი რომ არ გაქვთ ამ ეტაპზე, თუმცა თუ კი გაჩნდება მოიწერეთ და გიპასუხებთ უკვე წერილობით, რა თქმა უნდა. მადლობა და აბა დავიწყეთ წინ ჩვენი მიზნებისკენ, აყვავებისკენ და გახარება, ბედნიერება სიხარულისკენ. გმერთი ჩვენსკენ. აბა დროებით. ხუთშაბათამდე.